ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. Დროა შევიცვალოთ მენტალობა. Დროა გავიგოთ მათზე მეტი. დავეხმაროთ და ვუთხრათ. ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. Მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ, მე ნინო ვარ, მეუნარგია. დღევანდელი გადაცემა კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ შეზღუდული შესაძლებლობები ნამდვილად არ არსებობს. სულ ცოტა ხნის წინ ათონელის თეატრში შედგა პრემიერა არაჩვეულებრივი სპექტაკლისა, მინდა აღვნიშნო ინკლუზიური სპექტაკლისა, რომლის რეჟისორი გახლავთ და პროექტის ხელმძღვანელი ბატონი მერაბ შალიკაშვილი. დღეს გადაცემის სტუმარი ბრძანდება ბატონი მერაბი, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და მინდა აღვნიშნო, რომ გადაცემის მსვლელობისას ორი ძალიან საინტერესო სატელეფონო ჩართვა განხორციელდება. Телефону ხაზე იქნება ქალბატონი ირმა ხეცურიანი, რომელიც ბრძანდება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი, ეტლით მოსარგებლე არაჩვეულებრივი მსახიობი და კიდევ საინტერესო სტუმარი სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ახალგაზრდული დეპარტამენტის უფროსი ბატონი ნუგზარ კანდელაკი. შეგახსენებთ, ჩვენი საკონტაქტო ნომრებია 2-92-11-88-92-11-99 და გვირეკეთ თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, გააქტიუდით სოციალურ ქსელებში, მოგწერეთ Facebook-ზე ჩვენ აკვართ რადიო იმედი და კიდევ ერთი სიახლე გამოაგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 9-1-7-8. SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს. SMS სერვისით რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS-CO. საიტის მისამართია sms.co/g, ტელეფონი 219-40-14. ბატონო მერაბ, ისევ და ისევ მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. დღეს მე ვიცი, რომ ძალიან საინტერესო გადაცემა გვექნება. თქვენ ბრძანდებით საქართველოში პირველი ინკლუზიური სპექტაკლის დამდგმელი რეჟისორი. საერთოდ მაინტერესებს, როდის დაიბადა იდეა? იყო თუ არა გარკვეული წინაპირობა? მოგესალმებით ყველას. რა თქმა უნდა, წინაპირობა არსებობდა. ეს წინაპირობა გაჩნდა 2013 წლის დასაწყისში. ჩვენ მუშაობდით სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროსთან ერთად. ანუ საბოლოო ჯამში ერთობლივი იდეა გაჩნდა, ჩაგვეტარებინა ესეთი ექსპერიმენტი, ანუ შეშმოპირები მონაწილეობას მიიღებდნენ სპექტაკლში. ნუ კერძოდ ეს სპექტაკლი მიეკუთვნება პანტომიმურ ჟანრს, ანუ პანტომიმურ სპექტაკლი უნდა განხორციელებულიყო. ამაზე ძალიან ბევრი ვიმუშავეთ და ნუ საბოლოო შედეგი 31 ივლისს პრემიერა როცა შედგა. ჩვენ დაამტკიცეთ ის, რომ შეზღუდული შესაძლებლობები ნამდვილად არ არსებობს. სამი ადამიანი, რომელიც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, მათ ძალიან ძალიან კარგად ითამაშეს, მინდა აღნიშნო, იმ მსახიობებმა და ჩვენმა მეგობრებმა ძალიან კარგად გაუგეს ერთმანეთს და ასე რომ ვთქვათ, ეს პროექტი შედგა. დიახ, ახლა საინტერესოა, რამე დისკომფორტი იგრძნობოდა თუ არა? მე პირადად ნამდვილად არ მიგზნია ეს დისკომფორტი და მინდა გითხრათ, რომ არც მსახიობებს, იმიტომ რომ საინტერესო იყო უმუშაობა, ურთიერთობის აწყობა, ადამიანები, რომლებიც არასდროს არ დგანან სცენაზე და პროფესიონალი მსახიობები, ისე შეეცნენ, რომ გეგონება წლები აკავშირებდათ მათ სცენაზე დგომის და გამოცდილება. საინტერესოა, რამდენად მოსახერხებელია თავად ეტლით მოსარგებლეებისთვის სცენაზე დგომა? ვიცით, რაშია საქმე, გააჩნია როგორ ტექნიკური თვალსაზრისით. კი, არა, მე მესმის სფერას მეკითხებით, ეტლით მოსარგებლეებისთვის მე მქონდა ეს შემთხვევა, როცა რაღაც სუხსინიდი ერთ-ერთ მსახიობს ეტლით მოსარგებლეს, მან მითხრა მე, რომ დაჯექიო და იქიდან ამიხსენიო და რო ჩავჯექი ეტლში, ხომ ეს არის ეტლში ჯდომა, არის გმირობის ტოლფასი და იქიდან აკეთო რაღაცა. აკეთო, თან ითამაშო სცენაზე. თან ითამაშო, თან არის შეზღუდვა იმისი, რომ ეტლია. და ისეთი მოძრაობები და ისეთი ქმედება უნდა განახორციელებინო სცენაზე, რომ იყოს ესთეტიური, ლამაზი და არა შეზღუდული მსახიობისთვის.
Te randine chestiile se spune așa. Mi-ți trăsia să acum mărti orice tău îi câți e toți să ceam jeci da. Aici mai interesant să spui stați. Ei, însini cuie profesiul doneze ploben. E tulsat se nazet tamamat gamodian da zălian nerviul obdi tu ki roboșeile boda gamocenile oes cola feriki. Ce antu șeile bă la mazia mar ma curebeli robor mire da amasta. Minda gîtratru să acum aut didi simpatie bii da im sahcure. Da se interesant. Rame gamutstile ba condat tu aramat. Nu s-am să fie bucariera zgulis, mă pară. Ești pirueli o matuiz? Ok. Mă viciro Nikusha Khatiashvilis ac spectacșin a tamășevi. Oan traumam de. Traumam de, de. Traumam de. Mașem de că ar opila memguni teatrși, mitoro ar are adaptirebul garemu. Da, nu s-am uimit, alian, s-am avut un cargat gard, atavi, da, plus spectacle ci se atrobiliro, aris, ai am zustat sa madamian, zega că te boli spectacle, mat hovroba. Spectacle cu ea oproudi. Da, oproudi. Mi-ți trașia sa cum e titlul roboța se piesa arar se bota. Anu, es piesa tu acțiet, meda. Ჩვენ მამეგობარმა ტატო ჭოხანელიძე, რომელიც თამაშობდა სპექტაკლში თვითონ. Მე ვნახე ნაწყვეტები რაღაც გარკვეული დატვირთვა აქვს. Კი, რა თქმა უნდა, მე ვისმენდი მათგან ისტორიებს, ამბებს და ამ ისტორიებიდან და ამბებიდან ამოკრიფეთ მაქსიმალურად ის ძირეული პრობლემატიკა, რაც აწუხებს მათი მდგომარეობა. Accenti are zustat am adamianemze gaketebuli te adamianemze gaketebuli da ara marto kholod et ritmus argebia tasakuruli ak saubari ar shezghuduli shesadzelobs khone adamianebs da minda aghnishno ro msakhioboba sheuzlet ara marto et ritmus argebleps da es tema minda tken ganavtsot ai pirveli es spektakli romelits daidga da survili gamotkva pirvelikshi am sama adamianma მე მინდოდა უსინათლო ყოლო და სმენა დაქვეითებული და ანუ უფრო ფართო მასშტაბიანი ყოფილიყო, მაგრამ ნუ ამ ეტაპისთვის კარგია რომ ეს ესე მოხდა, იმიტომ რომ ის ხვების დაინახავენ და მათაც გაუჩნდებათ სურვილი რომ სცენაზე დადგნენ და დაინახოს მაყურებელმა. Plus ეს არის ინტეგრაცია ამ ხალხის საზოგადოებაში და დამკვიდრება თავისი ადგილით. Da, s-a interesat, a ma ureblis mimreu barogoria. Veți trași, ia să cum e, mi-a repetiție, absolut, sau este trebodi, da, ai bolo, pupe, s-a nam premiera, gamo video, da, broi, cum e, mosulebi, ce nu a ce nu e, carcoul nacel s-a zgadoi pisa, mă va interesa, da, Mati Azri, Zox Remli Muadga, Zox Rimili, da, anul spectacol este titonesc, anul Tremnarevia, da, Zogan, შეიძლება ასე ვთქვათ, სახალისოც კი. Ამ თემაზე ჩვენ საუბარს რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ, ასე რომ დაგველოდით. Ჩვენ აქ ვართ. Ფართო მასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. Ნინო მეუნარგიასთან ერთად. Მე დაგიბრუნდით სტუმართან ერთად შეგახსენებ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები ძანდება საქართველოს პირველი ინკლუზიური სპექტაკლის დამდგმელი რეჟისორი ბატონი მერაბ შალიკაშვილი. შეგახსენებ ჩვენი საკონტაქტო ნომრებია 2-92-11-88, 2-92-11-99. დაგვირეკეთ თქვენი მოსაზრება, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, გააქტიურდით სოციალურ ქსელებში, ჩვენ აქ ვართ რადიო იმედი, მოგწერეთ Facebook-ზე, გარდა ამისა სიახლეა, თქვენ შეგიძლიათ გამოაგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 91778. SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს. SMS სერვისით რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS-CO. Თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ საიტი sms.co/g, ტელეფონი 219-4014. ბატონო მერაბ, ჩვენ განვაგრძობთ საუბარს სპექტაკლზე და ისევ აღნიშნავ, რომ ეს გახლავთ პირველი ინკლუზიური სპექტაკლი და თქვენ ბრძანეთ, რომ მსახიობები, ეთლითმოსარგებლები, ანუ სამი მსახიობი დაკავდა ამ სპექტაკლში. ჩვენ აღვნიშნეთ ის, რომ ესენი ძალიან ნიჭიერი ადამიანები არიან და ასე და ახლა სატელეფონო ხაზზე ბრძანდება არაჩვეულებრივი უნიჭიერესი ულამაზესი ქალბატონი ირმა ხეცურიანი. ირმა ბრძანდება ეთლითმოსარგებლე, ის არის მსახიობი, ის არის სპორტსმენი. ირმა, მოგესალმებით. მოგესალმებით, ნინო.
Irma, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობა, როგორც ვთქვით, საუბარია სპექტაკლ ოფროუდზე. Irma, მე მაინტერესებს, საერთოდ საიდან გაჩნდა ის იდეა, რომ თქვენ აღმოჩენილიყავით სცენაზე, იმიტომ რომ თქვენ მსახიობი არ ბრძანდებით. Diahanu, ce am profesia, rogorți să te fișa hiba barer, și așa băcara strus am conia, rogorți cu atât scena stan, și se am profesia stan. Și să vă mizat, es iho sport, is am nistros inițiativa, în centan, centam de movida, erterci calbotonian, tata hoedelieni, შემდეგ რის შედეგადაც ჩვენ გადავწყვიტეთ ანუ გვეცადა სამსახიობო თემატიკაზეც რაღაც გაგვეკეთებინა ერთი ნაბიჯი თუნდაც იმიტომ რომ გვეთქვა ხალხისთვის და დაგვემტკიცებინა კიდევ ერთხელ რომ შესაძლებლობები შეუზღუდავია და ჩვენ შეგვიძლია მიუხედავად გამოუცდელობისა და მიუხედავად ამ თემასთან ახლო კავშირში არ ყოფნისა შეგვიძლია ვაკეთოთ ის რაც გვინდა და რაც გსურს ნამდვილად და იმ მაინტერესებს რამდენად მოსახერხებელი იყო თქვენთვის და რამდენად კომფორტული სცენაზე დგომა. Იმიტომ რომ ეტლში ჯდომა ბატონმა მერაბმა აღნიშნა მე რომ ეტლში ჩავჯექიო ძალიან გამიჭირდაო და ანუ თქვენთვის რამდენად მოსახერხებელი იყო თამაში სცენაზე. თავიდან ნინო კომფორტული ის რომ ეტლით ვიყავით სცენაზე, ანუ იყო ისეთი სიტუაცია, რომ გვეხმარებოდნენ სცენამდე, იყო რაღაც ბარიერი პატარა, თუმცა პრობლემა არ გვქონია ამასთან დაკავშირებით. ბატონი მერაბის მისმის ჯერ მივესალმები ბატონ მერაბსაც. გამარჯობა ბატონო მერაბ. ანუ მისმის, იმიტომ რომ პირველად ჩაჯდა ეტლში და ნახა თუ როგორი რთულია იჯდა ეტლში და მერე ამ ეტლით ვთქვათ გადაადგილდა და შესაბამისად ითამაშო რაღაც კონკრეტული სპექტაკლი. თუმცა ჩვენთვის უკვე ბუნებრივი მდგომარეობა ეს და აქედან გამომდინარე არ გამჭირვებია. მე შემიძლია ვთქვა რომ გამიჭირდა უბრალოდ ფსიქოლოგიურად, ფსიქოლოგიური მომენტი იყო, იმიტომ რომ ძალიან რთული იყო სხვათა შორის რეპეტიციებზე. იყო მსახიობი ეს არ არის ადვილი, ძალიან რთულია და შესაბამისად მე ვფიქრობ რომ მაქსიმალური ჩავდეთ და მგონი მინიმალური მაინც გავაკეთეთ. Და მე ვფიქრობ როდესაც ადამიანი ნიჭიერია, არ აქვს მნიშვნელობა ის ეტლით მოსარგებლე არის, შეზღუდული შესაძლებლობები არის თუ არა, აქვს თუ არა, ის თავის საქმეს მაინც აკეთებს. Irma, მე გისურვებ წარმატებებს. 22 ნოემბერს სამეფო უბნის თეატრში ისევ შედგება სპექტაკლი ოფროუდის ჩვენება და მე მინდა რომ ყველაფერი აი არაჩვეულებრივად კონდეთ და მე ვიცი რომ ეს სპექტაკლი ძალიან წარმატებული იქნება. დიდი მადლობა ჩატარდა. დიდი მადლობა თქვენ ნინო პირველ რიგში. დიდი მადლობა. დია. მერაბ ძალიან საინტერესო ჩართვა იყო და ჩართვამდე ჩვენ ვისაუბრეთ უბრალოდ დავიწყეთ საუბარი მაყურებლის მიმღეობაზე და მე მინდა ამ თემაზე განვაგრძოთ საუბარი. მეცით რაშია საქმე, რაცა მაყურებელს ეხება საქმე, თან ეს იყო პირველი თან გამოუცდელი სამი ადამიანი. ჩვენ ასე ვთქვა ძალიან დიდ რისკზე წავედით, მაგრამ ნუ ამ ყველაფერმა ძალიან დადებითი შედეგი გამოიღო. ასე ვთქვა, იმიტომ რომ მაყურებელი და საზოგადოება უნდა მიეჩვიოს სცენაზე ნახვას იმისას, რასაც არ ელოდება და სწორედ თეატრი არის კაი საშუალება იმისა, რომ გამოათქმევინო ადამიანს ის, რასაც ვერ ამბობ შეიძლება სიტყვიერა და გამოთქვას თავისი ქმედებით, მდგომარეობით და მითარებით. Და რა შეეხება ჩვენ გვქონდა საუბარი ირმასთანაც, მერაბთანაც, ნიკასთანაც, ანუ არ მინდა რომ საზოგადოება უყუროს მათ რაღაც სხვანაირად. იმიტომ რომ ესენი არიან ჩვეულებრივი ადამიანები. უბრალოდ მართლა ნამდვილად შეზღუდული შესაძლებლობები მე ვთვლი რომ არ არსებობს. უბრალოდ არსებობს ფიზიკური ნაკლი რაღაც და მდგომარეობა. ეს არის მდგომარეობა. Ეს რასაკვირველია. მის მიერ ადამიანს შეიძლება გააჩნდეს და უბრალოდ უნდა ჩვენ ამ სპექტაკლით თქვით რა რომ ამ ადამიანებს შეუძლიათ პირველ რიგში თამაში, ამ ადამიანებს აქვთ მორალური უფლება რომ იყვნენ იმ საზოგადოებაში, რომ საზოგადოებაში იმსახურებენ ყოფნას და საზოგადოება ნუ შეხედავს გეთანხმებით, ნამდვილად ამ ადამიანებს აქვთ იმის უფლება, კი აუცილებელია ამ ადამიანებმა აკეთონ ის დიახ შესაძლებლობიდან გამომდინარე ის იკეთებაც მათ შეუძლიათ, მაგრამ აქვე უნდა აღნიშნოთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მხარდაჭერა და მე ვიცი რომ თქვენ ძალიან დიდი მხარდაჭერა გაგიწიათ სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ახალგაზრდული დეპარტამენტის უფროსმა ბატონმა ნუგზარ კანდელაკმა.
და ზუსტად ახლა სატელეფონო ხაზია ბატონი ნუგზარი ბატონ ნუგზარ მოგესალმები დიდი მადლობა იმისთვის რომ თქვენ ჩაერთეთ ჩვენს გადაცემაში და კონკრეტულად მე მაინტერესებს საერთოდ თქვენი მოსაზრება რამდენად მნიშვნელოვანია სეზონული შესაძლებლობების მქონე პირთა ჩართვა აქტიური ცხოვრების წესში და რამდენად მნიშვნელოვანია მათთვის თქვენი მხარდაჭერა მოგესალმებით მოგესალმები რადიო იმედის მსმენელებს დავით ახმები ბატონმა ერაბს რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და როდესაც და ახალგაზრდა სახმელეთო სამინისტროს ერთ-ერთი ახალგაზრდული დეპარტამენტის ერთ-ერთი მთავარი პროგრამა და პრიორიტეტი არის შეზღუდული შეზღუდვის პირთა ინტეგრირება საზოგადოებაში. ამ პროექტიდან გამომდინარე მოხდა ბატონ ერაბთან შეთანხმება, რომ ეს სპექტაკლი დადგმული იყო, სადაც მონაწილეობას მიიღებდნენ შეზღუდული შეზღუდვის პირები და პანტომიმის თეატრის სახეობები და მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო პროექტი გამოვიდა. გარდა ამისა ჩვენი სამინისტროს ინიციატივით და ხელშეწყობით დაიდგა სპექტაკლი, სადაც მონაწილეობას იღებდნენ უსინათლოები, დაახლოებით 15 ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და პარალელურად სამჯერ დაიდგა ეს სპექტაკლი. გარდა ამისა მოწვანი დაიბეჭდა უსინათლოსათვის, რომელიც შემდეგ პატრიარქმა გადასცა და ბატონმა მერაბმა მართალი აღნიშნა სიმართლე თქვა, რომ სიტყვა შეგვიძლია შეგვიძლია ირები საერთოდ მე ვფიქრობ ამას აღებია ჩვენი ლექსიკონიდან იმიტომ რომ იმდენად მიჩერები იმდენად რომ ეს ხალხი ჩართული უნდა იყოს ყველანაირად და პროექტები რა თქმა უნდა დაგჯობდება ჩვენ ახლა არ აგვაქვს საშუალება ყველა ის მიმდინარეობა და ყველა ის რონიზება რაშიც მონაწილეობა მიიღე შეგვიძლია შეგვიძლია პირემა ყველაფერი ჩამოთვალოთ ამას ძალიან დიდი დრო უნდა ჩვენ მხოლოდ ერთი რამე სწორედ ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება მომავალ წელს და გათვალისწინებული იქნება ეს ყველაფერი და 22-ში სავარაუდოდ ჩვენ ვფიქრობთ რომ კიდევ ერთხელ დავდგართ ეს სპექტაკლი და ყველა მსურველს შეუძლია მონაწილეობა დაესროს ამ სპექტაკლს და ბატონი მერავი გაახმოვანებს უკვე სადა რომელ საათზე იქნება ეს ამბავი. ბატონ ნუგზარ ძალიან დიდი მადლობა ესეთი მხარდაჭერისთვის და მე ვფიქრობ რომ თქვენ მაგალითი უნდა იყოთ ყველასთვის დიდი მადლობა ჩართვისთვის. ბატონო მერაბ ძალიან გასახარია ის რომ სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტრო ასეთ მხარდაჭერას გიცხადებ და მართლა როგორც აღნიშნე ეს უნდა იყოს მაგალითი ყველასთვის იმიტომ რომ თქვენ ახლა ჩვენ კონკრეტულად ამ სპექტაკლზე და დასზე ვსაუბრობთ თქვენ ძალიან ბევრი პრობლემა გაქვთ თუნდაც ის რომ თქვენ ასე ვთქვათ მომთაბარე დასი ხართ ანუ რაღაც ლოკალიზაციის ადგილი არ გაქვთ და აქედან გამომდინარე როგორია თქვენი სამოქმედო გეგმები ანუ მხარდაჭერის გარეშე ალბათ ძალიან გაგიჭირდებათ და სამომავლო გეგმებზე მინდა ისაუბროთ. ბეც პირველ რიგში მე მინდა ბატონო გზას მადლობა მოუხადო იმისათვის რომ მან მიიღო ეს პროექტი ჩვენ ერთად განმახორციელეთ ეს პროექტი და უშუალოდ ჩართული იყო ახალგაზრდული დეპარტამენტი ამ საკითხების მოგვარებაში და მათი ისინი რომ არ ყოფილიყვნენ ჩვენ ნამდვილად ვერაფერს ვერ შევძლებდით და ვერ გავაკეთებდით და არაერთი პროექტი აღნიშნა ბატონმა ნუგზარმა მათ მიერ გაკეთებული და ეს უდიდესი შრომა უნდა დაფასებული იყოს იმიტომ რომ მარტო ერთი ახალგაზრდული დეპარტამენტი ამ პრობლემებს ნამდვილად ვერ გამკლავდება და ვერც მოთხოვთ ჩვენ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით მინდა რომ დავდგათ სპექტაკლი, ანუ ეს ალბათ სავარაუდოდ ახალი წლის შემდგომ იქნება, ანუ განვახორციელოთ ახალი პროექტი, უფრო ფართო მასშტაბიანი, ფართო სპექტრის მომცველი და არ იქნებიან მხოლოდ და მხოლოდ ეტლით მოსარგებლეები. დიახ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მერაბ საინტერესო საუბრისთვის და იმედი მაქვს და მე იმედი მაქვს რომ თქვენ ძალიან ბევრი მხარდამჭერი გამოგიჩნდებათ და კიდევ მინდა აღნიშნო რომ 22 ნოემბერს სამეფო უბნის თეატრში საღამოს 8 საათზე გამართება საქართველოსი პირველი ინკლუზიური სპექტაკლის ოფროუდის ჩვენება ასე რომ ყველას ვეპატიჟებით. კი ნამდვილად ვისაც აქვს სურვილი და გააჩნია სურვილი იმისა რომ ნახოს თუ როგორია დღევანდელ რეალობაში იჯდე ეტლში და თამაშობდე სპექტაკლს სადაც არ არის ადაპტირებული გარემო. დიახ. აი მობძანდნენ და ნახონ თუ რამდენად კარგად ართმევენ ამ დავალებას თავს და მინდა თქვენი ეთერითვის სარგებლო და მადლობა მოუხადო ჩვენ მსახიობებს. დიახ. კერძოდ ნა
ნათია ჩიკვილაძეს, რომელიც არის ყველაზე პატარა მსახიობი ჩვენს დაში, ასე ვთქვათ. ეს რეპეტიციების დროს ავიყვანეთ, არ ყავდა გათვალისწინებული, მაგრამ ამდენად მომეწონა თვითონ ფაქტურა ბავშვის, რომ გადაწყვიტეს ჩასმულიყო სპექტაკლში. გიორგი ღონღაძეს და ტატო ჭოხონელიძეს, ლაშა რობაქიძეს, რა ყველა ადამიანს, ვინც მიიღო მონაწილეობა აი ამ პროექტში და აი წარმატებები მინდა უსურვო და იმედია, რომ ბევრ კიდე სხვა მრავალ სპექტაკლში კიდე მიიღებენ მონაწილეობას და შემოგვიერთებიან კიდე ბევრი მსახიობი. ბატონო მერაბ, დიდი მადლობა და მე გისურვებთ წარმატებას მსმენელს კი ზუსტად ერთი კვირით ვემშვიდობებით დროებით. ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი. დავეხმაროთ და ვუთხრათ. ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად.